ხუთ შედით ეშენი მოსწავლე ბარათნათ ხოლო ანუ მეტრში მინდა რომ გავიარო ათ მე რა 40 წელს ვარ მე რა ვინ მიხდება რა 40 წელს ხო მე ხო რას ვაპარაკობ ქალბატონო 12 წლის ვარ მე 6 კლასში დავდივარ ეს გარეგნობაზე რომ მიყურებ გენაცალებ თუ ლიცხოვრება მქონდა და მე ჩნევა ასაკი უფრო მეტი ვიდრე ვარ რას მიყურებს კაცო ეს ხალხი აიყო რამე მაქვს სახეზე თუ რა არის რას მიყურებ კაცო მკვდელი და მძგარი მომიაწიარა ვარ რას მიყურებ რო აიტუზებით ხოლმე ამ მეტროს კანებზე და ჩაეხლანჯებით ხოლმე ერთმანეთს ახლა გამოჭერილი ოქროს ცეპინი კი ბატონი გარეთ ცივა მარა სხვაგან სხვაგან ბესმიერი ზარიეს დროზე ხლა აქიარეთ ვინ მოიყანა მკვდარი კატა ჩანკით მეტროში დროზე უკაცრავად აუ ძალიან დიდი მოდიში მარა ხელს ხვარ გისვი კისერზე რომ აგიხარ ჯორა შენი ფეხი აღარ იქნება მეტროში და ამის შემდეგ ვინ გზავრებ მას იქით კომფორტულად რა იმ ადხაბადღა ხალხს მაიცა შევხვდები ქალბატონო გასაგებია რომ ერთქვენი კედები თქვენს კამბი არ ეკევა მარა რო დამიწყეთ მუხლებზე მასში სახლში დაგეტოვებინა შენს უხდი ბაიმე გვერდზე რა ბიჭი მიდის პრესტა მართალია იშენია და აქენია ზბაზრობს მაგრამ მაგის გამო მეც ჩიჩკეტიები წამივე და წამზე უკაცრავად დია უკვე იმდენი ხანია თქვენი ღიპი ყურზე მადის რომ მე მგონი გაზების დაგროვება გაქვს და ნახშირს გირჩევდით ძალიან დიდი ბოდიში და უკაცრავადები მაგრამ ამდენი ხალხი რომ მოყავთ არ არის ეს მანქანა თხავი და არც ხმარებაში არ გაიწევს არა გააჩერეთ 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 კაცო მკვდარ გამოაჩერეთ უფრო გამოუყან კონტაქტები ვიდრე შენ ყრუე